სტუდია კოცი, სოკო სტუდიო, დიოგენე ოციოცი და საქართველოს კინოაკადემია წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო. მიხეილ ჩეხოვი მსახიობის ტექნიკის შესახებ. უძღუნი ჩემი მასწავლებლის გიორგი სიმონის ზეშდანოვის ნათელ ხსოვნას. ატმოსფეროს მისია. ცნობილია, რომ ხელოვნება საერთოდ მიეკუთვნება მგრძნობელობის სფეროს. ამიტომ არ იქნება ურიგო შედარება, თუ ატმოსფეროს ყოველი მხატვრული ნაწარმოების გულს უწოდებთ. აქედან გამომდინარე, ის ყოველი სპექტაკლის გულია. უკეთ რომ დავახასიათოთ ატმოსფეროს მნიშვნელობა, მე განვაგრძობ მის დახასიათებას. ადამიანი სამსახოვანი არსებაა. მასში ჰარმონიულად შეესატყვისება სამი გრძნობა: აზრი, სახეები, გრძნობა და ნებისყოფის იმპულსები. ერთი წუთით წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელსაც მგრძნობელობითი ფუნქცია არ გააჩნია და მხოლოდ აზრი და ნებისყოფა აცოცხლებს. რა შთაბეჭდილებას მიიღებთ თქვენ ასეთი არსებისაგან? ის თქვენს წინაშე წარმოდგება როგორც გონიერი, არაჩვეულებრივი, ფაქიზი და რთული მანქანა და არა ადამიანი. აზრები და ნებისყოფა, თუ ისინი მოდიან ქმედებაში უშუალოდ და თუ მათ ურთიერთმოქმედებას არაერთიანებს გრძნობა, მაშინ ის ეშვება ადამიანურზე დაბლა. ჩნდება მგრძნობელობის მგრევის ტენდენცია. მაგალითები უამრავია. ეძიეთ ისინი პირადი, საზოგადოებრივი, პოლიტიკური და ისტორიული ცხოვრების მაგალითებში. ზუსტად ასევე ხელოვნებაში და რა თქმა უნდა თეატრშიც. ატმოსფეროს არ მქონე სპექტაკლი უდაოდ მექანიკურობის მატარებელია. მაყურებელი იმსჯელებს ასეთ სპექტაკლებზე, განიჯის მის ტექნიკურ შესაძლებლობებს, მაგრამ იგი გულცივი დარჩება. სპექტაკლი უგულო აღმოჩნდება, უგულო და გულცივი. ამიტომაც მაყურებელს თლიანად ვერ დაიპყრობს. ხშირად ნათქვამს ბინდით მოსავენ, რადგან ზოგ შემთხვევაში მსახიობთა ინდივიდუალური გრძნობები უცბად აენთება, ხან აქ, ხან იქ. მოჩვენებითობებით ცვლიან ატმოსფეროს. არის ისეთი შემთხვევების, როცა მსახიობის გრძნობა იმდენად ძლიერია, რომ ძალუც მას ატმოსფეროს შეცვლა. მაგრამ ასეთი მაგალითები იშვიათია და ამ შემთხვევებზე სცენიური პრინციპების აგება არ შეიძლება. მსახიობი თავისი გრძნობებით მთელი სპექტაკლის მხოლოდ ერთი ნაწილია. ისინი მსახიობები უნდა გაერთიანდნენ ერთ ჰარმონიულ ძალად. მათს გამაერთიანებელ საწყის ამ შემთხვევაში სპექტაკლის ატმოსფერო უნდა ქმნიდეს. მატერიალური აზროვნების ეპოქაში ხალხს ეშინია გრძნობების გამოხატვა და ვერც აღიარებენ ატმოსფეროს როგორც დამოუკიდებლად არსებულ გრძნობათა სამყაროს. მაგრამ ცალკეულ ადამიანს თუ შესწევს უნარი ცხოვრების ილუზიებზე იფიქროს და იმედი იქონიოს მომავალზე გრძნობის გარეშე, ხელოვნებას არ ძალუც ასეთი არსებობა. იგი იმწამსვე კვდება, თუ გრძნობებმა დაკარგეს ხელოვნების მეშვეობით გამოხატვის უნარი, ის განწირულია. ხელოვნების ნაწარმოებს სული უნდა გააჩნდეს და ეს მისი სული ატმოსფეროა. მსახიობის უმაღლესი მისია მდგომარეობს თეატრის სულის გადარჩენაში. ამით ის გადაარჩენს მომავლის თეატრს მექანიზაციისაგან. სავარჯიშო ნომერი 3. წარმოიდგინეთ თქვენს ირგვლივ არსებული სივრცე, არსებული ატმოსფეროთი, ისე როგორც სინათლით ან სურნელებით. წარმოიდგინეთ ჯერ მარტივი მშვიდი ატმოსფეროები, მაგალითად სიმყუდროვე, სიმშვიდე, მარტოობა, წინათგრძნობა, სასიხარულო ან სამწუხარო და ასე შემდეგ. ნუ აიძულებთ თქვენს თავს შეთხზათ რაიმე ისეთი გარემოება, რომელიც გაიტაცებს თქვენს ყურადღებას და წარმოსახვით გადაგიყვანთ ახალ მდგომარეობაში, რომლებსაც ატმოსფეროდ მიიჩნევთ. წარმოიდგინეთ უშუალოდ ესა თუ ის გრძნობა თქვენგან განდევნილი თქვენ მიერ მდებარე სივრცეში და ცვალეთ, იმეორეთ სხვადასხვა ატმოსფეროს ცვლა. ამოერჩიეთ ერთ-ერთი ატმოსფერო, გააკეთეთ მსუბუქი მოძრაობა ხელით, რომელიც ჰარმონიული იქნება თქვენს ირგვლივ სივრცეში გაბნეულ ატმოსფეროსთან. იმეორეთ ეს მარტივი მოძრაობა, სანამ არ იგრძნობთ,
რომ თქვენი მკლავი მოძრაობაში გაიჟღინთა გარემომცველი ატმოსფეროთი და ახლა მოძრაობითვე გამოხატავს ამას, ანუ საკუთარ სხეულში მიღებას ამ ატმოსფეროსი და ასევე მის განდევნასაც. Თავი არიდეთ შესაძლო შეცდომებს. Ნუ ითამაშებთ თქვენი მოძრაობით ატმოსფეროს. Სავარჯიშოების ჩატარებისას მოთმინებით დაელოდეთ შედეგებს. Თქვენი მიხვედრა მიგანიშნებს სწორ ხაზს. Ნუ მოინდომებთ შეიგნოთ ატმოსფერო. Წარმოიდგინეთ გონების მიერად, ნათლად. Ის როგორც კი აღმოჩნდება თქვენს გარემოცვაში, თქვენ შეიგრძნობთ მას. Ის ასევე თანდათანობით გამოაღვიძებს თქვენს ინდივიდუალურ შეგრძნებებს და გრძნობებს. Ახლა გადადით შედარებით უფრო რთულ მოძრაობებზე. ადექით, დაჯექით, დაწექით, აიღეთ საგანი. Დადეთ იგი და ასე შემდეგ. შეეცადეთ მიაღწიოთ იმავე შედეგებს, რასაც აღწევდით წინა ვარჯიშების დროს, ანუ შეინარჩუნოთ ატმოსფერო და ამ ატმოსფეროს გავლენით შეასრულოთ თქვენი ფიზიკური მოქმედებები. წარმოსახეთ ერთი სიტყვა, ჯერ მოძრაობის გარეშე, თქვენს მიერ შექმნილ ატმოსფეროში. Თვალი ადევნეთ, რომ ის სიტყვა აჟღერდეს ატმოსფეროსთან ჰარმონიულად. Წარმოისახეთ მოკლე ფრაზა გარკვეულ ატმოსფეროში. Შეაერთოთ ეს ფრაზა მასთან შესატყვის მოქმედებასთან. ეს სავარჯიშო ჩაატარეთ სხვადასხვა ატმოსფეროში. Კვლავ გაიმეორეთ ზემოთ ჩამოთვლილი სავარჯიშო ვარიაციები. Შემდეგი ვარიაციების თანმიმდევრობით. ექსტაზი, სასოწარკვეთა, პანიკა, სიძულვილი, უსაზღვრო სიყვარული და ასე შემდეგ. გადადით სავარჯიშოების შემდეგ ვარიანტებზე. შემოიფარგლეთ თავი რომელიმე ატმოსფეროთი. შეიჭერით მასში, მონახეთ მარტივი მოძრაობა ატმოსფეროს გავლენიდან ორგანულად გამომდინარე. გაიმეორეთ იგი რამოდენიმეჯერ. ამჯერად გადადით შედარებით რთულ მოძრაობებზე. Იმავე ატმოსფეროდან გამომდინარე შეასრულეთ უბრალო ყოფითი მოძრაობა. დაუკავშირეთ მას სიტყვები, გაართულეთ ისინი და გააგრძელეთ სავარჯიშოები, სანამ ისინი არ მიიღებენ დასრულებული იმპროვიზაციის სახეს. შექმნით თქვენს ირგვლივ ატმოსფერო და დაყავით მასში გარკვეული დრო და გამოიძახეთ ცხოვრებაში არსებული სახეები. Სულიერი სივრცის ატმოსფეროს ოფიციალური დაწესებულების გამოძახება ახასიათებს. წაიკითხეთ პიესები, ლიტერატურული ნაწარმოებები ინტუიციით, გაუაზრებლად, ატმოსფეროების განსაზღვრით და ცვალებადობით. შექმენით მოიფიქრეთ ატმოსფეროთა თანმიმდევრობა, რომლებიც თანდათან ცვლიან ერთმანეთს. შეითვისებთ რა სხვადასხვა ატმოსფეროს შეეცადეთ შეიცნოთ მისი დინამიკა და თითოეულის ნებისყოფა. შემდეგ დაიწყეთ მოძრაობა აღნიშნულ დინამიკასთან ჰარმონიულად. თქვენი მოძრაობების თანდათან გართულებით გადადით იმპროვიზაციაზე. Თუ ვარჯიშის დროს მარტო არ ახართ, მაშინ იმპროვიზაციები ჩაატარეთ ორ მხრივი. პირველი, მონაწილე შეპყრობილია განსაზღვრული ატმოსფეროთი. ცხოვრების აღნიშნულ ატმოსფეროსთვის მონათესავე ინდივიდუალური გრძნობებით. Მეორე, ერთ-ერთი მონაწილე ცხოვრობს საერთო ატმოსფეროს საწინააღმდეგო გრძნობებით. Ერთი ჯგუფის მონაწილეობით გაითამაშეთ ნაწყვეტი. მუშაობისას შეეცადეთ გამოიყენოთ ატმოსფერო არამარტო თამაშში, არამედ მიზანსცენების შერჩევაშიც. განიხილეთ პარტნიორებთან ერთად საჭირო დეკორაციები, განათება, სცენიური ეფექტები, რომლებიც მიესადაგება ნაწყვეტის ატმოსფეროს. შეეცადეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში შეამჩნიოთ და დააფიქსიროთ ატმოსფეროები, რომლებშიც თქვენ გიწევთ ცხოვრება. მოუსმინეთ მათ, როგორც ისმენთ მუსიკას. ატმოსფერო როგორც რეპეტიციის საშუალება. წარმოსახვასთან ერთად ატმოსფერო განიხილება როგორც რეპეტიციის მეორე საშუალება. Თუ პიესაზე ან რომელიმე სცენის გათამაშებისას იცხოვრებთ სათანადო ატმოსფეროების გავლენის ქვეშ, შეიძლება ჩაწვდეთ პიესის ან სცენის ფსიქოლოგიურ სიღრმეებს და იქ აღმოაჩინოთ ახალი და ჯერ გაუცვითავი განმსახველობითი საშუალებები.
თქვენ შეიგრძნობთ, რა რიგ ჰარმონიულად ვითარდება თქვენი როლი და როგორ მყარდება კავშირები თქვენსა და თქვენს პარტნიორებს შორის. Როდესაც ატმოსფერო რეპეტიციების მთელ პერიოდში შეძლებს თქვენს შემოქმედებით შთაგონებაზე გავლენის მოხდენას, მაშინ თქვენ ჭეშმარიტ სიამოვნებას შეიგრძნობთ. ჭეშმარიტი სიამოვნების გრძნობა დაგეუფლებათ. წაგიყვანთ უხილავი ხელი, გრძნობიარე ხელი, ბრძენი და მართალი რეჟისორი და მრავალი ეგოისტური ხელის შემშლელი წინააღმდეგობა, ლოცვა და უძილო ღამეები თავისთავად გაქრებიან. თუკი თქვენ ბოლომდე მიენდობით თქვენს უხილავ რეჟისორს, თქვენითაც შეძლებთ რეპეტიციის ჩატარებას. თუ როგორც მუსიკოსი აიღებთ ატმოსფეროების თანმიმდევრობას, როგორც მუსიკალურ პარტიტურას და მთელ პიესას ჩაივლით ატმოსფეროების მიხედვით თავიდან ბოლომდე. ასეთი პარტიტური შედგენისას არ არის საჭირო პიესის დაყოფა სცენებად ან აქტებად. ერთმა და იმავე ატმოსფერომ შეიძლება მოიცვას მრავალი სცენა ან სახე იცვალოს ერთსა და იმავე სცენის მსვლელობისას. მუშაობისას ასეთი ორგანიზება თქვენ მიგიყვანთ ისეთ მდგომარეობამდე, როცა არც თქვენ და არც თქვენს პარტნიორებს არ დასჭირდებათ ლოდინი იმისა, თუ როდის აღიძრება ის თქვენში, შემთხვევით მოვლენილი განწყობილება თქვენი სურვილის მიხედვით გამოგეცხადებათ ატმოსფეროს სახით. მუშაობისას ასეთი ორგანიზება თქვენ მიგიყვანთ ისეთ მდგომარეობამდე, როცა არც თქვენ და არც თქვენს პარტნიორებს არ დასჭირდებათ ლოდინი იმისა, თუ როდის აღიძრება ის თქვენში, შემთხვევით მოვლენილი განწყობილება თქვენი სურვილის მიხედვით გამოგეცხადებათ ატმოსფეროს სახით. თავიდან პიესის შინაარსის გაცნობისთანავე, სანამ რეპეტიციებს შეუდგებოდეთ, თქვენ სულს დაეუფლება დადებითი ან უარყოფითი საერთო ატმოსფერო, რომელიც მოგვრით თქვენი მომავალი სცენიური შემოქმედების წინათ გრძნობას. ყოველი მხატვრისთვის ნაცნობია ის პირველი სასიხარულო იმპულსი, როცა მისი ქმნილება იბადება. მისი ქვეცნობიერი მოულოდნელი ატმოსფეროთია მოცული. ის განსჯის, კი თუ არა, და თუ გაიმარჯვა, მაშინ მხატვარი ხელში აიღებს საკუთარი შემოქმედებისათვის საჭირო იარაღს, რათა დაიკმაყოფილოს პირადი შემოქმედებითი მოთხოვნილება. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ საბოლოოდ არც კი არა გამოხატული არც შინაარსი, არც იდეა იმ ატმოსფეროსი, რომელიც დაეუფლა მის შემოქმედებით ინტუიციას, მისთვის ბოლომდე ჯერ კიდევ გაურკვეველ მიზანს და შედეგს, მაგრამ მან ქვეცნობიერად მუშაობა მაინც დაიწყო. ამ დროს თანდათან ცხადდებიან წარმოსახვაში სახეები, რომლებიც მას აღარ ასვენებენ. ისინი ქრებიან და კვლავ იბადებიან, იცვლებიან, მოქმედებენ, ეძებენ, პოულობენ ერთიმეორეს. იქმნება მათ შორის ინტრიგა, ვლინდება თემა, იქმნება გეგმა, გამოიხატება დეტალები. ასე და ამრიგად საერთო ატმოსფეროდან აღმოცენდება რთული მთლიანობა. თქვენ ბევრს დაკარგავთ, თუ არ გაითვალისწინებთ და არ დააფასებთ იმ პირველ შემოქმედებით სტადიას, რასაც ჰქვია ცხოვრების საერთო ატმოსფერო. გამახვილეთ ყურადღება განსაკუთრებით როლის დეტალებზე. ისევე როგორც სათესლე მარცვალი წინასწარ დათესვამდე ატარებს მცენარის გაზრდა განვითარების შინაარს თავის არსებაში, ასევე ატმოსფეროც მალავს თავის თავში თქვენი შემოქმედების განვითარებისა და მომავლის საიდუმლოებას. მაგრამ ისევე როგორც თესლს, ატმოსფეროსაც არ ძალუც, დროზე ადრე გამოიღოს ნაყოფი. საერთო ატმოსფეროში სასიამოვნო შეგრძნებების უგულუბელყოფით თქვენ ამახინჯებთ თქვენს როლს, ისევე როგორც ამახინჯებს მცენარე თავის ნაყოფს სითბოს, სინათლის და წყლის გარეშე. ინდივიდუალური გრძნობები, გარკვეული შეფერილობით მოსილი მოქმედება, როგორც რეპეტიციის მესამე საშუალება. ჭეშმარიტი მოქმედებითი გრძნობები სულის ზედაპირზე არ იმყოფებიან. ისინი გამოწვეულნი ქვეცნობიერების სიღრმეებიდან აჯადოებენ არამარტო მაყურებელს, არამედ მსახიობებსაც.
გარკვეული შეფერილობით მოსული მოქმედება. Repetiții მესამე საშუალება. Მე აღწერე ატმოსფერო, როგორც მთლიანი სპექტაკლის ობიექტური გრძნობა. Ამჯერად მსურს ვილაპარაკო ინდივიდუალურ გრძნობებზე, რომლებიც მსახიობის სულში აღმოცენდება. Როგორც ზემოთ მოგახსენეთ, ატმოსფეროს ძალუც მსახიობში გააღვიძოს შემოქმედებითი გრძნობები. Მაგრამ არსებობს სხვა გზაც, რომლითაც თქვენ შეძლებთ თქვენს გრძნობებში შეღწევას ზეწოლისა და ცივი გონების გარეშე. Მომყევით მე, პრაქტიკულად შეასრულეთ ის, რასაც გთხოვთ. Მე ვეცდები შემოგთავაზოთ ტექნიკური ხერხი თქვენში არსებული შემოქმედებითი გრძნობების გამოსაღვიძებლად. გამოსაღვიძებლად. დავიწყოთ. აღმართეთ და დასწიეთ ხელი. Რა მოიმოქმედეთ თქვენ? Თქვენ შეასრულეთ უბრალო ფიზიკური მოქმედება. Გამოხატეთ მარტივი ჟესტი. შეასრულეთ იგი ყოველგვარი ძალის გარეშე. Ratom, იმიტომ რომ ის ისევე როგორც ყოველი თქვენს მიერ შესრულებული მოქმედება, თქვენ ნებას ემორჩილება. Ახლა მე გთხოვთ, შეასრულოთ იგივე მოქმედება და მისცეთ მას გარკვეული შეფერილობა. Ამ შემთხვევაში ეს შეფერილობა იყოს სიფრთხილე. Თქვენ მოქმედება შეასრულეთ ისევე მსუბუქად და თავისუფლად, მაგრამ ამჯერად მასში სულიერების მსუბუქი პლასტი გაჩნდა. Იქნებ თქვენში ნაზი და თბილი გრძნობა აღიძრა. Ამ პირიქით ცივი მარტოობის შეგრძნება და განმარტოების სურვილი, გაოცება, ან ცნობის მოყვარეობა და ასე შემდეგ. Და მაინც რა მოხდა? Სიფრთხილის შეფერილობამ, რომელიც თქვენს მოქმედებას მიაკუთვნეთ, გამოაღვიძა და მიანიჭა მას გრძნობების მთელი ნაკადი, რაც გამოიხატა ინდივიდუალურ გრძნობათა მთელ კომპლექსში. დასაწყისში შესაძლოა ეს გამოხატულებები იყოს სუსტი, ნაზი, არაშთამბეჭდავი. Ყოველი ეს გრძნობა სხვადასხვაგვარი იყო და სიმართლე რომ ითქვას, არც იყო მჭიდრო კავშირში სიფრთხილის შეფერილობასთან. თქვენს მიერ შესრულებული შეფერილობა თქვენ სულს აიძულებს გააჟღეროს მასში ტონალობების მთელი აკორდი. Სიფრთხილე. დაატანეთ რაიმე ძალა თქვენს თავს, რომ გამოგეწვიათ ეს გრძნობა. Არა, რატომ? იმიტომ, რომ თქვენი ყურადღება მიმართული იყო მოქმედებისაკენ და არა გრძნობების მიმართ. გრძნობებმა თავისით გაიღვიძეს თქვენში. Როცა აწარმოებდით რა მოქმედებას, თქვენ და უნებლიეთ მიეცით მას სიფრთხილის ელფერი. გრძნობებმა თავისით იჩინეს თავი მოქმედებაში. Თქვენს უმოქმედობაში რომ იმოქმედოთ და არ მისცეთ მას გარკვეული შეფერადება, მაშინ თქვენი გრძნობები პასიურ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ძალადობა შემოქმედებით გრძნობებზე არ შეიძლება. ისინი სულის ზედაპირზე როდი არიან განლაგებულნი, ისინი აღიძვრებიან სულის სიღრმეებიდან, უნებლიეთ დაეფინებიან შემოქმედების სულსა და გულს, არ ემორჩილებიან არავითარ ძალადობას. შემოქმედებითი გრძნობები უნდა აღძრა შეფერადებით მოსილი მოქმედებით. Და თუ თქვენ შეძლებთ მისი გამოღვიძება, მაშინ შეგიძლიათ გამოიტანოთ დასკვნა, რომ თქვენში არსებული მოქმედება თქვენს სურვილებს დაემორჩილა. იგი აღასრულებს თქვენს ნებასურვილს. Თუ მოქმედებისას მას მისცემთ შეფასებას, ესე იგი ხასიათს, მაშინ გრძნობებიც თავისთავად შეაფერადებენ მას. Ამ დებულებამ შესაძლოა თქვენში გამოიწვიოს კითხვა: მივიღებთ თუ არა ჩვენ იმავე ეფექტს უფრო რთული შეგრძნებებისა და მოქმედებების დროს? Თუ თქვენ სავარჯიშოს, რომელიც აქ იქნა მოყვანილი როგორც წესი, ირწმუნებთ და გაიმეორებთ არაერთი გზით, მაშინ რთული და შეუძლებელი მარტივ და იოლად შესასრულებელ მოქმედებად გარდაიქმნება. მართალია, არსებობენ მოქმედებები, რომლების შესრულებასაც თქვენ ვერ შეძლებთ. მაგალითად, ბაგირზე გავლასა და სალტო მორტალეს ერთდროულად ვერ გააკეთებთ, თუ წლების მანძილზე არ დაეუფლეთ ამ რთულ საცირკო ტრიუკს. Მაგრამ რთული მოქმედებები
თან მიმდევრული გამეორებების შედეგად აღარ იარსებებენ. ამაშივე მდგომარეობს საკითხი, როცა ვეხებით ეგრეთ წოდებულ გრძნობათა სირთულეს. შეფერადება, რომლებზეც ჰქონდა ლაპარაკი, გრძნობებს როდიმე ეკუთვნება. როცა მოქმედებისთვის ვიყენებთ შეფერადებას ხასიათს, ნუ შეეხებით თქვენ გრძნობებს. ისინი თქვენი შემოქმედებითი ქვეცნობიერების საიდუმლოებას წარმოადგენენ და ამიტომ არ შეიძლება მათზე ხმამაღლა ლაპარაკი. მათი სირთულეებისა და არც იოლი მხარეების გამომჟღავნება. ამ დროს თქვენ უშუალო შეფერადებასთან გაქვთ საქმე და ილაპარაკეთ მისი სირთულეების შესახებ, ვინაიდან ის წარმოადგენს ამჟამად თქვენი შემოქმედებითი გრძნობების გამოწვევის მიზეს. თქვენ სწევთ ხელს მაღლა და ერთდროულად ანიჭებთ მას ფრთხილად ყოფნის, ეჭვიანობისა და სიფრთხილის შეფერილობას. რაც მეტია ფერები, იმდენად რთულად მოგეჩვენებათ მოქმედება. რაც მეტ ფერებს აირჩევთ თქვენი მოქმედების შესრულებისას, იმდენად მეტჯერ მოგიწევთ რეპეტიციების ჩატარება საკუთარ თავთან. შეგიძლია დაიწყოთ თეთრი ფერის ათვისება. შემდგომ მეორეზე, მერე გააერთიანეთ ერთი მეორესთან, შემდგომ მესამე, მერე სამივე ერთად და ასე შემდეგ. ასეთი სახის რეპეტიციები თანდათან გამოიწვევენ თქვენში კომპლექსური ათვისების გრძნობას. ეს სირთულე გამოწვეული იქნება თქვენს მიერ იოლი და არართული გზის მოპოვებული საშუალებების წყალობით. მიღებული რეაქცია და მისი რთულად და მრავალფერად გამოსახვა ნიჭიერებაზეცაა დამოკიდებული და არა მარტო რეპეტიციათა რაოდენობაზე. შემდგომ პრაქტიკაში თქვენ დარწმუნდებით იმაში, რომ მარტო კომბინაციათა ფერების ცვლა არ წარმოადგენს ჩვენს თვითმიზანს, არამედ მისი გამოსახვის ხარისხი და ჭეშმარიტი მხატვრულობა. შეფერადებული მოქმედება, როგორც რეპეტიციის საშუალება. წარმოსახვისა და ატმოსფეროსთან ერთად განსაზღვრული შეფერადება მესამე საშუალებაა რეპეტიციის ჩასატარებლად. იგი გვათავისუფლებს ჩვენ ყოველგვარი გონებისეული განშჯამოსაზრებისაგან, რომელიც კლავს და ასამარებს შემოქმედებით ინტუიციას და ძალმომრეობით ცდილობს მის სამარაჯამოდ უარყოფას. რეპეტიციების პერიოდში თქვენ შეგიძლიათ აიღოთ მთელი სცენები და განსაზღვროთ მათი ფერები თქვენი შეხედულებების მიხედვით. ერთი ან ორი შეფერადება შესაძლებელია გახდეს მთელი რიგი სცენის გათამაშების საფუძველი. სავარჯიშო მეოთხე. ჩაატარეთ უბრალო ბუნებრივი მოქმედება. აიღეთ მაგიდიდან ნივთი, გააღეთ და დახურეთ კარი, დაჯექით, ადექით, გაიარეთ ოთახში და ასე შემდეგ. ჩაატარეთ ეს მოქმედებები ჩვეულებრივად. შეაერთოთ შემდგომ თითოეული გარკვეული შეფერილობით. მაგალითად, სიმშვიდით, რწმენით, გაღიზიანებით, ნაღვლიანად, ეშმაკობით, ნაზად და ასე შემდეგ. გაიმეორეთ მანამ სანამ თქვენი გრძნობა არ დაპასუხებთ შესაბამისი შეფერილობით. შემდეგ შეაერთოთ ორი ფერი გამეორების საშუალებით. მიაღწიეთ იმას, რომ ეს ორი ფერი ერთმანეთს შეერწყას და ერთ მთლიანობაში გამოიხატოს. ნუ დაამატებთ სხვა ფერებს, სანამ ბოლომდე არ დაეუფლებით პირველს. კვლავ აირჩიეთ ერთი გამომხატველი ფერი და თქვენს მოქმედებას დაამატეთ ორი ან სამი სიტყვა. შემდგომ ორ და სამ შეფერილობათა ფონზე კვლავ იმეორეთ სიტყვები. შეარჩიეთ შეფერილობა, მხოლოდ მოქმედებაზე ჯერ ნუ იფიქრებთ. შემდგომ შეფერილობას მიუსადაგეთ მოქმედება, მაგალითად ფერი ჩაფიქრებული, მოქმედება წიგნის გადაფურცვლა, ფერი აჩქარება, მოქმედება საკვოიაში ნივთების ჩალაგება და ასე შემდეგ. ამას დაუკავშირეთ რამოდენიმე სიტყვა. აიღეთ რაიმე სიტყვა ან მოკლე ფრაზა, მიუსადაგეთ მას რაიმე ფერი, ხოლო შემდეგ მოქმედება. ყოველი ეს ვარჯიში გაიმეორეთ მანამდე, სანამ მოქმედება, სიტყვა და აღმოცენებული გრძნობა ერთი მეორეს არ შეერწყმება და სანამ არ შეიქმნება ერთი მთლიანი განცდა. თვალყური ადევნეთ იმ გარემოებას, რომ არ მოხდეს გრძნობებზე ძალდატანება და მისი მექანიკური, არაბუნებრივი დაჩქარება. თუ თქვენ მუშაობთ
პარტნიორთან ურთიერთ დამოკიდებულების პროცესში და ასრულებთ უბრალო იმპროვიზაციებს სიტყვების გამოყენებით, მაგალითად გამყიდველი და მყიდველი, სტუმარი და მასპინძელი, თერძიან დალაქი და კლიენტი და ასე შემდეგ. Unda შეთანხმდეთ ერთმანეთში, რა ფერებს გამოიყენებთ მოქმედების დროს. Nu გამოიყენებთ ზედმეტს. Ara საჭირო ზედმეტის სიტყვები, მრავალ სიტყვაობა ხშირად გვაბნევს და მხოლოდ მოქმედების ილუზიას ქმნის, რაც ჭეშმარიტი მოქმედების პარალიზებას ახდენს და თავისი გონების მიერ ცივი განმარტებებით მთლიანად უცვლის სახეს მის ჭეშმარიტ მომხიბლელ ბუნებას. Studia Kotsi, Soko Studio, Diogene Otsi-Otsi და საქართველოს კინოაკადემია წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო.